მაგრამ შენ როგორ ახსნები მაგას? თუ გაქვს მორალური ნიჰილიზმი, ჯერ ერთი ბევრნაირად იყოფა, მაგრამ მორალური ნიჰილიზმი ეს თავისთავად მარტო იმას ნიშნავს, რომ უარყოფ მორალურ რეალიზმს. ანუ მორალ რაც ნიშნავს იმას, რომ არ არსებობს არანაირი საწყისი წერტილი მორალში, რაზეც შეიძლება დაეთქვას. ნუ ყველაფერი დასაშვებია რაღაცა კონკრეტულ ხასიათის დღის ან წესრიგის მიხედვით. თავისთავად პირველი ნაწილი რაც თქვი, იმას არ ნიშნავს, რომ საწყისი წერტილი არ არის ან რამე. მორალური ნიჰილიზმი იმას ნიშნავს, როგორც თქვი, რომ მორალურ რეალიზმს უარყოფ, ხოლო მორალური რეალიზმი იმას ნიშნავს, რომ უარყოფ, რომ მორალურ მტკიცებებს აქვს ობიექტური არსებობა და რომ არის ობიექტური სამყაროს ერთ-ერთი ასევე ობიექტური feature რაღაც. მაშინ როგორ იღებ მორალურ გადაწყვეტილებებს? ერთ რამეს დავაზუსტებ ასევე. აი როგორც პლატონური ობიექტი როა იყო. აი რამე მტკიცება არ მოკლა. დაი რო თქვა მაგალითად, ეს უბრალოდ ერთ-ერთი მაგალითი არის, რომ აი გარის რაღაცა პლატონური ობიექტი. მაგასაც უარყოფს მორალური ნიჰილიზმი. და როგორ უნდა მიიღო გადაწყვეტილება, ვერ მიხვდი კითხოს. ყველა როგორ რიგებ, რის მიხედვით შეიძლება მიიღო რამე გადაწყვეტილება? გააჩნია რომელ თეორიას ასაბსკრაიბებ მორალური ნიჰილიზმის. ერთი არ არის, ანუ მილიონი თეორია არის შეკრით. აჰა. და ყველაზე ზოგადი არის თუ არა ეს ყველაფერი რას მარგია, მე რას მარგია? მე რას მარგია? მიზანთან რამდენად მაახლოვებს ან რამდენად მაშორებს ჩემი მიზნისგან? ხო, აი ეგ არის ერთ-ერთი ის. ეს არის ფუნდამენტური წერტილი მორალურ ნიჰილიზმში, ეთიკურ ნიჰილიზმში უგასრაოდ. იმ ხრივ რომ მიზანს რამ მაგალითად მე შემიძლია შენ გითხრა, მოგიწოდო, რომ შოთა არც ცემო ქუჩაში ბომჟი. გაგიკეთო ეგეთი მორალური მოწოდება. ეს შეიძლება ბრძანებაც იყოს, მაგ შემთხვევაში აღარ არის ეგ მორალური აუცილებლად. მაგრამ ეს რომ იყოს ვალიდური, როგორ თქვა, მორალურად გამართული და ლოგიკური მოწოდება, მორალური, რომ შოთა ქუჩაში ბომჟი არცემო. მაგ შემთხვევაში მე უკვე უნდა დავასკვნა, რომ შენ გაქვს მიზანი, რომლისგანაც გაშორებს ეგ მოქმედება. მაგალითად, თუ ის უნდა არსებობდეს თუ პუნქტი, თუ არ გინდა მაგალითად რომ შენ მოხვდე ციხეში, რაც დაგაშორებს შენი მიზნისგან, მაშინ შენ არ უნდა იმას ქნა სცემო ვიღაცა ბომში ქუჩაში. თუ პუნქტის გარეშე არ არსებობს მოწოდება, ლოგიკური არ არის უბრალოდ მორალური მოწოდება, თუ პუნქტი არ არსებობს. გასაგებია მაგმხრივ. და თუ არანაირი სადამსჯელო, მაგრამ ეს თუ მხოლოდ ერთი თუ იყოს, თუ არანაირი სადამსჯელო ოპერაცია არ ახლავს შენს ქმედებას, უბრალოდ ეგეთ სამყაროში არის, მაშინ როგორ შეგვიძლია რომ ან გავაკონტროლოთ ჩვენი ცუდი სურვილები? ან ცუდი ხო ცოტა ისეთი სიტყვა არის, ცუდად ხელჩასაჭიდი. ნებისმიერი აი სურვილი მოთხოვნილება როგორ უნდა გააკონტროლო ან არ გააკონტროლო? როგორც ახლა აკონტროლებენ ან არაკონტროლებენ? აი ხა კანონის გამო, მორალის გამო, რომელიც ალბათ თავს მოხვეულია. ხო და კანონიც არის მორალური გამარჯობა კონკრეტული ჯგუფის. კონკრეტულმა ჯგუფმა თავიანთი მორალური შეხედულებებით გაიმარჯვეს და აგაფარეს სახეზე კონსტიტუცია და კანონები. ძალაუფლება წყვეტს რა არის მორალური და რა ამორალური და ზოგჯერ ეს მორალური ამორალური კანონის სახით გვევლინება. აჰა. საბოლოო ჯამში ყველაფერი არის ძალაუფლება. ვისაც აქვს ძალაუფლება, ის ადგენს ზოგადად რა არის კარგი, რა ცუდი. ქრისტიანებმა მოიპოვეს ძალაუფლება და დაადგინეს რა არის კარგი, რა არის ცუდი. იმ ჯგუფმა მოიპოვა ძალაუფლება და დაადგინა. ფუნდამენტი მორალის მაგ მხრივ არის ძალაუფლება. შენი აზრით რამდენად მნიშვნელოვანია კონკრეტული პიროვნებისთვის მორალურად გამართული იყოს? თუნდაც მორალურად გამართული არ იყოს, აი როგორც თქვი, ალბათ იქნება მორალურ ნიჰილიზმში ისეთი კუთხე, სადაც უბრალოდ ქაოსი შეიძლება იყოს შენ მორალში და არანაირი თანმიმდევრობა. მორალურად გამართული იმიტომ უნდა იყოს, რომ თუ კი ჩვენ აი გავიხეთ პრინციპად, რომ რაღაცა გაშორებს ან გაახლოვებს, ხო, შენს მიზანთან. თუ გამართული წერო თქვა, მიზანი თუ არ გაქვს, ნუ უბრალოდ ცხოვრობ ესე მიზნის გარეშე ყოველდღიურად,
და არანაირი დიდი მიზანი არ გაქვს გარდა საჭმელი ჩამოდა რაღაც სექსუალური ფიზიკური თუ ეგეც მიზანი არის. აჰა. კარგად ჭამო მაგალითად, რატო არ არის ეგ მიზანი, როცა ჭამა ეგეთი ისეთი ფუნდამენტური რამე არის ჩვენთვის. კარგად ჭამო, სივრცე გქონდეს ისეთი რომელშიც ჭამა შეგიძლია მაგალითად და ასე შემდეგ. ხო, პრინციპში ვერ გამოყოფ მაგას. რო თქვა რომ ესე ცოტა გაუბრალოსავით რო აი ჭამა მხოლოდ, მარა ჭამა იმას ნიშნავს რომ ხვალად ჭამო და ხვალ რო ჭამო დღეს ხომ უნდა შეიქმნა მაგისთვის კარგი გარემო. ჭამა მეთოდსაც გულისხმობს. მეთოდიც რო დახვეწო, რომლითაც მოიპოვებ და შეჭამ. აჰა, ესე იგი მიზანი ყველა ვარიანტში გაქვს. მიზანი ყველა ვარიანტში გაქვს, მაგრამ ეგ მთავარი მტკიცება არ არის. მთავარი მტკიცება ის არის, რომ მორალური მოწოდება აზრიანი მხოლოდ იმ შემთხვევაშია, თუ კი არსებობს მიზანი. და მიზანს ჩვენ ვავლენთ თუ პუნქტით, რა. ხო ხვდები? იმიტომ რომ აი შეხედე რა, ანუ შენ რაღაცა გააკეთე. რაღაცა გააკეთე, X-ი ავიღოთ, გააკეთე X-ი. და ვიღაცამ შემოგხედა და განგსაჯა. შენ ეს გააკეთე. ან გეუბნება, ეს აღარ გააკეთო. ან გეუბნება, ამორალური ხარ. ამით რას გეუბნება ადამიანი? და რამოდენიმე ვარიანტი არის მანდ. ერთი იმას გეუბნება, რომ უბრალოდ თავის ნეგატიურ ემოციას გამოხატავს და მორჩა. აი მეტი რა ჯანდაბა უკაცრავად. მეორე ის არის, რომ ბრძანებას გაძლევს, ანუ ბრძანებით ფორმაში მოგიწოდებს, მანდაც მორალი რაშუაშია ობიექტური ხრება. და მესამე ვარიანტი რა არის? მესამე ვარიანტი ის არის, რომ გაცნობებს უბრალოდ ადამიანი, რომ მას ეგეთი დისპოზიცია აქვს, ნეგატიური დისპოზიცია აქვს შენი მოქმედებისადმი. მაგრამ ამ სამივეს შეგიფუთავს როგორც მორალურად ცუდს. მაგრამ ეგ მორალურად ცუდი რა ჯანდაბას ნიშნავს? კითხვა ჩნდება. გარდა იმისა, რომ ბუ. ხო? აი წარმოიდგინე, შენ მე განსჭი, ხო? აი მე ავიღე და იმას ვქენი. შენ მაჩუქე კარგი შამპანიური სიტყვაზე. მე ავდექი და არ ვიცი, ჩავრეცხე მაგალითად იმაში, ონკანში. და შენ მე ახლა განსჭი მორალურად. რო ეს ცუდი არის, მე რაც გავაკეთე მორალურად. აი მაგ ცუდში რა იგულისხმება ახლა რომ მითხრა? ხო რა, აი არ დააფასე შენ რაღაც. აჰა. და რატომ არის ეგ ცუდი? იმიტომ რომ შენთვისვე ცუდი არის, რომ რაღაც ქრისტეს მორალივით, რომ მეც მასე შემიძლია მოგექცე შენ. შეგიძლია მომექცე, მაგრამ ეგ რანაირად მავალდებულებს მე? პრესკრიფციას ადჩნდება, რომ იმიტომ რომ შეხედე, შენ ახლა გააკეთე აღწერა. მეც შემიძლია რომ ეგრე მოვიქცე. კიდე ერთი აღწერა ის იყო, რომ შენ არ დააფასე, ეს არის აღწერა. მაგრამ აღწერიდან მოწოდებაზე ნახტომი ლეგიტიმური როგორ შეიძლება იყოს, თუ კი არ არსებობს მიზანი და თუ პუნქტი. და შენ მეტყვირო, ეგ ცუდი არის. ცუდად აღარ გააკეთო ეგ. მორალური გაგებით მეუბნები. ეს ლოგიკური მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება, თუ კი თუნდაც უთქმელი თუ პუნქტი არსებობს. მაგალითად, თუ კი შენ არ გინდა რომ ჩემთან ურთიერთობა გაწყვიტო. თუ შენს მიზანში არ არის, თუ ეს ხო ხდები? გაშორებს შენი მიზნიდან, რომელიც ის არის, რომ არ ვიცი, კარგი ადამიანების გარემო მოყავდეს. ან რამე, ხო ხდები? ანუ შენ თუ შენი მიზანი არ არის, რომ ჩემთან კარგი ურთიერთობა ჰქონდეს, ხო, ანუ შეგიძლია მაშინ. და თუ კი შენი მიზანია, რომ კარგი ურთიერთობა ჰქონდეს ჩემთან და ეგ შამპანიურის ჩარეცხვა მაგას ხელს უშლის, მაშინ ესე იგი მორალურად შენ თავში არ ახარ გამართული. კი, მაშინ შენი მორალური კრიტიკა უკვე ლეგიტიმური არის, იმიტომ რომ ახლავს თუ პუნქტიც, მიზანიც და ყველაფერი. გასაგები. ისე საინტერესო არის მაგხე, რომ ყველამ როიცოდეს, რომ რა არის თავიანთი მიზანი რაღაც. და ეხა რო გადახედო ადამიანებს. აი ეს მაგალითად ეხა ძალიან ის იყო. ამ აქციამ გამოავლინა თუ რამდენად ცუდ მდგომარეობაში იქნება ქვეყანა მაგ მხრივ, ლოგიკურად აზროვნების მხრივ და სხვა რაღაცე. აჰა. დაცდენილები იქნებიან ერთმა, რამდენად დაცდენილი იქნება მიზანთან ეს ქმედებები. რო გაყვე ადამიანების ქცევებს. ოკეი.
მაგრამ ეს რაზეც ვისაუბრეთ, უფრო კარგი ინსტრუმენტი არის, რომელთაც შეგიძლია რომ ეს მორალური ფილტრი გაუტეხო ადამიანს და დაინახო, იმიტომ რომ მაინც ერთ-ერთი მთავარი მექანიზმი, რომელთაც ერთმანეთს განსჯით, ეგ არის მორალური. ანუ ეგ მორალური ფილტრი, ანუ ყოველას უყენია ძალიან მკაცრად, მაგით განსჯიან ერთმანეთს, მაგით აჯავენ ერთმანეთს და ასე შემდეგ. კი, და თან ძალიან ეგოისტურად კი არა, სუბიექტურად, ანუ ჩემი მორალური ფილტრით, საკუთარი მორალური ფილტრით ჯიან სხვას, რომ აი ესე არა, აი ქრისტიანმა შეუძლია მუსლიმს უთხრას, რომ რაღაცა ისეთი. კი, და რეალურად ადამიანს გონია თავი საკმარისად ავტორიტეტული, რომ მისი მინდა არ მინდა მოგახვიოს თავზე. ხო? ეგ არის. და ეგ შეიძლება იყოს ბრძანებითი ფორმა. ეს როგორ გააკეთე? ეგ შეიძლება იყოს არ ვიცი, ემოციური ფორმა. რომ ეს როგორ გააკეთე, იმიტომ რომ მე ეს ემოციურად არ ვიცი. აი რეალურად ეს ორი შეიძლება გააერთიანო კიდეს. მაგრამ რა, აი მე ემოციურად ცუდად ვარ განწყობილი იმისადმი, რაც ახლა შენ გააკეთე. ემოტივიზმი, რასაც ამბობს პრინციპში. და შენ თუ გინდა რომ მე არ ვიყო ემოციურად ცუდად განწყობილი, მაშინ შეწყვიტე. ეგ ალბათ სწორი იქნებოდა. ხო, ეს უბრალოდ ახსნითი სკოუპი არის, რომელიც ააშკარავებს რეალურად რა არის აი ეს მორალი, რასაც ხალხი იყენებს ყოველდღიურობაში. ეს არის მეტაეთიკური მიდგომა თვითონ ამ საკითხზე. რო აი უკეთ დავინახოთ რა, იმიტომ რომ ყოველდღე წააწყდები ადამიანს, რომელიც მორალურად ვიღაცას განსჯის. და ამ დროს კითხვა ჩნდება თან, უმეტესობა ადამიანების დებილი არის, არც მორალში არის გაწონასწორებული, არც გათვითცნობიერებული, არაფერი რა. და როდესაც დეგენერაც წაიჭერ, რომელიც მორალურად განსჯის და თავის ეთიკას თავზე დაახევ, რო კითხავ, კაი, რის თანახმად, რას გულისხმობ ცუდში? და რო გამოააშკარავდება, რომ მხოლოდ მისი ემოციები არის და მეტი არაფერი, რომელსაც ისე ასახებდა თითქოს ობიექტურ მორალთან აქვს შეხება, აი როცა ამ ობიექტურობას თავზე დაამსხვრევ, აი მაგისთვის არის ეს სასარგებლო. მშვენიერი რაღაცა არის მაგის გამოძიება. და შენი აზრით კიდე როგო, აი მაგალითად ეთიკური მორალი კიდე სხვა რაღაცა არის, ან რომელი მორალი არის, რომელსაც მიცემდი არსებობის საშუალებას, რომ აი ეს კიდე რაღაცა ჭკვიანი ხალხის და არ ვიცი რას ნიშნავს. მე ბუნება აღწერე უბრალოდ მორალური მტკიცებების და აი ხალხში როგორ მოქმედებს მორალი. ანუ თვითონ ბუნება რეალური რა არის, ეგ აღწერე. როგორ უნდა იყოს და რამე, ეგ ხო ხდები? მე მაქვს ჩემი იდეა. აი ესე და ესე მინდა იყოს სამყარო მოწყობილი, ნუ მორალური გაგებით. ეხლა შეხედე. მე გიპოვე შენ და შენც მეთანხმები ამაში. უკვე ორი ადამიანი ვართ. ურთიერთსასარგებლო კავშირი შეიქმნა. საკმარის ძალაუფლებას მოვიპოვებთ და ეს გაცდება, ეს მორალი ჩვენს არ ვიცი, სამეგობროს, ოჯახს და გახდება არ ვიცი, ქალაქის მორალი. საკმარის ძალაუფლებას მოვიპოვებთ ქვეყნის, უფრო მეც მოვიპოვებთ და გლობალური, როგორც არის დღეს. ეგ არის და ეგ, რომელია მისაღები? ნუ აი მაგაზე შეიძლება გავცეთ სუბიექტური პასუხები. ხო, ანუ ხა არ გამოიყენება ეგეთი მორალი. რო აი მოყვა ადამიანს გააგებინო თავის მიზანი რა არის და როგორც იქცევა იმის მიხედვით მოთხოვო პასუხი. ნუ ეგ შიდა კრიტიკა არის, რაც ადამიანს შეგიძლია შესთავაზო თუ გაინტერესებს, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი ჩემი აზრით ის არის, რომ იმ ადამიანს, რომელიც თავის მორალურ მტკიცებებს ობიექტურად ასაღებს, რომ უბრალოდ დაანახო, რომ ეგ ობიექტურობა არაფერი არის მაგის მინდაზე მეტი, ან მაგის ემოციაზე მეტი. ანუ ერთგვარი რედაქტიო ად აბსურდუმ არის ეგ. როდესაც დაუმსხვრევ რა იმ პრეტენზიას, რომელიცაც განგსაჯა მაგალითად. ეგ უფრო ეფექტური არის, ვიდრე ის, რომ შიდა კრიტიკა შესთავაზო, იცი, ეს გაშორებს შენ მიზანთან. ალბათ ძალიან რთულად გაიშლება ეგ თემა, რომ აი თქვა რამოდენიმე სხვადასხვა მიზანი გაქრა და ამას როგორ ერგება აი ეს. ხო, ეგ ძლიერი კრიტიკა არ არის, იმიტომ რომ ადამიანის მიზანი უნდა ქეკოდა რამე, ეგ მოსული უფრო შეიძლება იყოს არ ვიცი, მეგობართან, ოჯახის წევრთან. უცხო ადამიანთან მიზნის ქექვა სისულელე იქნებოდა. უცხო ადამიანთან უბრალოდ ძალაუფლებით უნდა დაამტკიცო.
ამ როცა მორალურად მე მაგალითად ვინმეს ვაკრიტიკებ, ხო? არ ვიცი YouTube-ზე ან სადმე, მორალური კრიტიკა გავაკეთე ადამიანის. ამით მე ძალაუფლების თამაშში ვარ ჩართული. იმ ხრივ რომ ეს მე არ მომწონს, იმედი მაქვს სხვებსაც არ მოსწონთ და ჩვენ ვინც ესე ვფიქრობთ, ეს არის ჩვენი ის რა ქვია, მცდელობა, რომ ჩვენი ძალაუფლებით ჩავახშოთ შენში ეგ და მორჩა პრინციპში. ხო ხდები რის თქმას მინდა? ეგე. ამიტომაც ძალაუფლება ხო ეგ პრინციპული არის ყველა ვარიანტში. და ის ძალაუფლებით რომ ჩაახშო ადამიანი, ბევრად მნიშვნელოვანია, ვიდრე უცხო ადამიანი, რა თქმა უნდა, ვიდრე შიდა კრიტიკი. შიდა კრიტიკა, ნუ მესმის მეგობარზე, ოჯახის წევრზე, კოლეგაზე, მაგრამ მაგის იქით არ ვიცი. ასევე მნიშვნელოვანი ის არის, რომ აი ერორის შემჩნევა შეგვეძლოს რა. და ერორი რაში მდგომარეობს და ეს ბევრი უშვებს ამ შეცდომას. როცა აღწერიდან იძლევიან მორალურ იმას პრესკრიფციას. დესკრიფციიდან ნახტომი იმაზე, პრესკრიფციაზე. ჰიუმის გილიოტინა. რა არის ეს? მაგალითად, შენ მე განმსაჯე მორალურად, რომ ადამიანს არ ვიცი, ბომშს ქუჩაში წიხლი ამოვარდღი. და შენ ასეთ რამეს ამბობ. ეგ არ უნდა გააკეთო, იმიტომ რომ ადამიანს სტკივა. ხო ხტები? და ეს არის ყველაზე ცნობილი პოპულარული აი ყოველდღე როშე ხდება ეგეთი კრიტიკა ადამიანის, რომ აღწერას გთავაზობენ. კი, მაგრამ მას სტკივა. და ეს ერორი არის, იმიტომ რომ მას რო სტკივა, ეგ არის აღწერა. მაგით შენ აღწერ რეალობას. და იმაგ აღწერიდან იმ ნახტომს როგორ აკეთებ ლეგიტიმურად, რომ და შესაბამისად არ უნდა ატკინო. აი მტკენაში, არ ვიცი, წიხლი რომ მოარტყი, ან იმ წიხლში, ან იმის ტკივილში რამე მოლეკულა იყო ცუდის, სიცუდის მოლეკულა და ამ შეცდომას სულ უშვებენ. აღწერიდან როცა იმას შვებიან, პრესკრიფციას აკეთებენ, რომ შესაბამისად და ლოგიკური ის არის ეგ უბრალოდ შეცდომა. არ არის ეგ ლეგიტიმური ნახტომი. მაგრამ შეიძლება აღწერა იყოს ისეთი, რომ აი ეგ ისე აღწერო სიტუაცია, რომ ეგ თავისთავად ცუდს ნიშნავდეს. თუ მაგაში თუ პუნქტი არის, რაზეც ვისაუბრეთ, თუ პუნქტი თუ არის. მაგ შემთხვევაში კი. აი მაგალითად ესე რო იყოს, რომ რადგან იმას ტკივა რაღაცა ეგეთი ემოციური თამაშები არსებობს ეგეთ სამყაროში ცხოვრობ. რომელიც შენთვისაც ეგ ცუდია. მაგ აღწერა რამდენად არის? შენთვისაც ცუდი, შენთვისაც ცუდი არის. კაი, აღწერა არის, მაგრამ იქნებ მინდა ეგ მე ეგ ცუდი მე მაგ წამს. იქნებ თანახმავარ მაგ ცუდზე და პრობლემატურს ვერ ვხედავ, მოგვარებაც ვხედავ. მაინც ისეთი რამე არის. მეორე ერორი კიდე ის არის, რომ აი ამას რო დავაწიოთ, მეორე ერორი. ერთი ეგ არის, რომ დესკრიფციიდან პრესკრიფციაზე ნახტომი არალეგიტიმური მთლიანად და მეორე არის რა, რომ კი, მაგრამ შენ მოგეწონებო და ეგ რო გაგიკეთოს ვინმე? ეგ უფრო დიდი ერორი არის, იმიტომ რომ მე არ მომეწონებოდა. ესეც არის აღწერა. და აი აქედან ნახტომი იმაზე და შესაბამისად მასე არ უნდა მოიქცე. ეგ ნახტომიც არის მთლიანად არალეგიტიმური. აუსნახი პირო შეიძლება იმ მომენტში მე მინდოდა, მაგრამ მომეწონებოდა, ხო? ხო, ანუ სიამ ეგეც შეიძლება არგუმენტი იყოს. მე იმდე იმ ხელა სიამოვნება მივიღე ამითი, რომ ანუ ეს ჩემს მიზანში შედის ასეთი სიამოვნების მიღება, იმიტომ რომ ხვალ უფრო პროდუქტიული ვიქნები სამსახურში, მეც გავიცინებ და ასე შემდეგ. და რორამე მოდი ვეტყვი ვინც გვისმენს, აქ მოწოდება არც ძალადობაზე არის, არც არაფერზე, აქ ვსაუბრობთ ეთიკაზე. ეს არის სუფთა, აი ყლევითი დიალოგი, ანუ არავინ არ მიიღოს ეს რამე მოწოდებათან რამე ეგეთ. განვიხილავთ ბუნებას თვითონ მორალური მტკიცებების ამ პირობებში, აი ამ დემოკრატიის პირობებში და ასე შემდეგ, თუ კი შენ გჯერა, რომ ხალხის უმეტესობა პროლეტარი არის, გახრწნილი მორალით, ხედავ უკვე საშიშროებას, რომ მაგათ მოუნდებათ, რომ თავიანთი მორალი ისეთი პროლეტარული გახადონ დღის წესრიგად. ძალაუფლებას მოიპოვებენ და გახდიან კიდეც და ეგრეც ხდება. ძალაუფლება არის მთავარი. Might is right. ზუსტად ამაში არის, ზუსტად ამაში არის might is right-ის მუღამი. საბოლოოდ, ანუ მაინც ტიტირანია გამოდის, ანუ საბოლოო ჯამში შესაბამისად რავი. კი, დემოკრატია, დემოკრატია არის ბრბოს ტირანია, კი, ზუსტად დეფინიცია. ასევე ბევრს გონია, რომ ღმერთის არსებობა რამენაირად ამ პრობლემას აგვარებს და რომ რაღაცა ობიექტური მორალი გიჩნდება უცებ არსაიდან. იმიტომ რომ ხო ხვდები, აპელაცია იქნება ღმერთზე. რატომ არ უნდა მოიქცე ასე? რატომ არ უნდა, არ ვიცი,
დააპანღურო ვიღაცა მათხოვარი ქუჩაში ბომჟი. იმიტომ რომ ღმერთმა თქვა რომ მეგ არ უნდა გააკეთო. კაი, ღმერთმა თქვა, იგივე პრობლემას ვაწყდებით. იგივე ჰიუმის გილიოტინა რო. კაი, ღმერთმა თქვა, ეგ აღწერა არის. პრესკრიფციის ლეგიტიმურობა სად არის? პრესკრიფცია ის არის რომ და შესაბამისად ასე უნდა მოიქცე. და როგორ აკრიტიკებს მაგას? ვერ გავიგე? ანუ მე თითქოს მაგით ჩემთვის ახლა თუ არ დავფიქრდები, აი ეს პირდაპირ უყურებ მაგ თეორიას, თითქოს ეგ თეორია მუშაობს ჩემს რო ღმერთმა ქნა და მეც ვაკეთებ და ანუ როგორ აკრიტიკებს მაგ მოსაზრებას, როგორ კრიტიკდება ეგ მოსაზრება? კრიტიკა ის არის რომ მაინც ვერ იღებ მორალურ რეალიზმს. ხვდები, უბრალოდ იღებ ავტორიტეტს, რომელმაც ბრძანება გასცა რომ ასე არ უნდა მოიქცე და ეგ უკვე ბრძანება არის, რასაც შევეხეთ ხო, იცი? წეღან რო განვიხილავთ ადამიანმა იმას ქნა მორალურად განგსაჯა და რო ჩამოუთვალეთ რომ ან ეგ ბრძანება არის ავტორიტეტული ან რამე, მაინც ავტორიტეტულ ბრძანებაში ხვდება. ესე რო თქვა რომ მე უბრალოდ ვენდობი. არა, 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 ეგ ნდობა არაფერ შუაშია, უფრო კარგი პასუხი ის იქნებოდა რომ კი, მაგრამ თუ არ დაემორჩილე, წახვალ ჯოჯოხეთში. გინდა ჯოჯოხეთი? აჰა. ეს უფრო ლოგიკური პასუხი არის, მაგრამ მაინც არ ვიღებთ მორალურ რეალიზმს, მაინც ვიღებთ უბრალოდ ავტორიტეტს, რომელსაც ასე და ასე სურს, სუბიექტს ვიღებთ მაინც. იმიტომ რომ ღმერთი სუბიექტი არის, რომელმაც თქვა, ვერ გავა. და ეხლა რა უკვე თემა იშლება, აი აქ, აი ეხლა თითქოს გიზის გასაყარია, თითქოს მთელი მსოფლიო იშლება, რომ აი ავტორიტეტმა თქვა, მაშინ თუ ავტორიტეტი არის თქვის, ვის უნდა დაუჯერო? შენ თავს, შენ გადაწყვეტილებებს და შენ მიზნებს. და აი აქ ალბათ ძალიან ბევრი სპეკულაცია გაჩნდება. ანუ ნახე, თუ ვიღაცამ თქვა და ეს არის ავტორიტეტი და ეს არის იმის საპირწონე რომ ეს იდეა კრიტიკდება, მაშინ საიდან უნდა მოვიდეს აი ეგ იდეა, თუ როგორ უნდა მოიქცე მორალურად? კაი, მე აი მაკრიტიკებ მაგით რომ მერთმა თქვა, კაი, მერც აღარ უჯერებ. მაშინ ვის დაუჯერო? ჩემ თავს დაუჯერო თუ ანუ რას დაუჯერო? ჰომო საპიენს, ჩემში არსებულ ჰორმონებს თუ რას? ანუ ანუ ვის მორალს, ვის მორალს დაუჯერო და ვისაც არა, ეგ არის კითხვა. ხო, ან რას მორალს, რას მორალს? ვის და რას? რას მორალს არ ვიცი რას ნიშნავს. მორალი გულისხმობს პიროვნებას, სუბიექტს. სხეულისებრო. ევოლუცია, სხეული, რაღაცა ეგეთ პროდუქტის. ევოლუცია, ევოლუცია არანაირ პრესკრიფციას არ გაძლევს. კი, გაჩნდა იმისთვის, რომ გამრავლდე იმ ხრივ, რომ შენი სხეული ისე არის მოწყობილი, რომ გამრავლება ბევრს წყვეტს, მაგრამ მაინც ნახტომი არ არის მანდ. იგივე პრობლემას წააწყდები. კაი, ევოლუცია მეგრე მოგაწყო, რავალდებული ხარ, რომ გამრავლდე. სად არის აქ ვალდებულება მაინც? და აბა მაშინ რა შეიძლება დაუძახო ესე? ну аргументиულად აი რაღაცა რო არის სიტყვაზე ცუდი, აი რა რაზე უნდა თქვა მაშინ, აი ეს არის ცუდი და თქვა ეს არის კარგი. ხო, მაგრამ მაგას პასუხი ეცემა ავტომატურად, როგორც კი ცხაც გახდი რა რას გულისხმობ ცუდში, მორალური თვალსაზრისითან არასწორში. რა არის ეგ ცუდი და არასწორი თვითონ, როცა ამბობ ცუდი და არასწორიო? ამას პასუხს რო გასცემ, შემდეგ უკვე ეგ კითხვა აღარ გიჩნდება. წეღან სუსტად მაგაზე ვისაუბრეთ.